ოპა, განვიცვა ცოტა. აი ხა მიკროფონი შევაერთოთ. ეს. რა წესით უნდა ისმოდეს უკვე. დავიმაგროთ. ამაზე ღილი არა მაქვს. კაი, ჯანდაბას. ეხა მოდი ესეც ჩავრთოთ ჩვენი პატარა ძმაკაცი. კუკურუკურუ. მოწმე უცებ და დავიწყოთ რა. მოდი ამას დავსკოჩავ, თორე ვოჭოლე ვიცი, მოუწყვეტ რამეს. მიკროფონი, მიკროფონი. ასე. ასე. მოდი ამას ყურადღება არ მიაქციოთ. საღამაყო პერანგი არ არის, მაგრამ რაც მქონდა ეგ არის. მოგესალმებით მეგობრებო, ტიკი ტიკი, კაი. კაი, ესე რომ ვდგავარ ეხა, ეს ვაფშე ვერ მიყურებს. ნელა ვისწავლით ამ წყები ბიჭი ვარ. მოგესალმებით მეგობრებო, ეს ახალი YouTube არხი შუქურაა და მე ლევანი ვარ. საერთოდ ეს არხი რატო შეიქმნა და რა მინდა ზოგადად, რატო გაწუხებთ? არის რაღაცეები, რაც მინდა გაგიზიაროთ, რაღაც ისტორიები, რომლებიც მგონია, რომ თქვენც გამოგადგებათ. ალბათ უფრო ადრე რომ მყოლოდა მრჩეველი, ან ისეთი ადამიანი, ვინც გამიზიარებდა თავის გამოცდილებას, უფრო მარტივად გადავლახავდი რაღაცეებს ცხოვრებაში. ძალიან ბევრი კარგი რაღაც მაქვს გასაზიარებელი, რომელიც მგონია, რომ თქვენთვისაც საინტერესო იქნება. მოდი ჯერ ვიდგები და მერე ვიმუშავებ მაგ ფორმატზე, რომელიც თავისებურ რაღაცებს მოითხოვს. პირველი რაზეც მინდა საუბარი ეს არის, მე ნერვიული. მოდი ძალიან რანდომ თემით დავიწყებ.